რა კაც. ჰა, ის არ მოგიყვა? როცას რომ ის ბრონეჟილეტი გადაახარეს? არა. აი ომში. გადაბენა დაგადაგაა და ერთმანეთს ხო იმაშვებენ ეხლა იქ. ხო ისვლის ორი კაცი და დანარჩენები ხო გადარბიან რომ იმათ არ გაისრო რომ მაგ ხო აი ისვილია. ისინი არ ისვიან და ესე იგი ვიღაცას გაუხდია ბრონეჟილეტი. ძნელი სატარებელი სპირტი აქვს 20 ლიტრი, 3 ლიტრი აქვს სულ მოკლებული რომ დაგადუგი რო ატყდა და ვიღაცამ ბრონეჟილეტი გაიხადა გადააფარეს ამ ბუცას და აი ეს ორი კაცი ეს და ისა. იცი არა. просто ეგ არა, ეხლა არა, არა. სუხი შვილი რამი შვილი ჩერდირე. ცეკვავს კახაუდის შვილი ეგ როგორ იყო? დავდიოდი და შუშა რა ღირს მეთქი შუშა. ეხ ტკბილი მოგონებებია. აი ჩემო ძალიან მესიამოვნო, აი დედასპიცა ვარ პროსტო. მაპატიე შოლინა გენაცვალე ხელცალი რომ ჩემო. მამი, ეხლა შენ უნდა ტრიალებდი, დედიკო აქ უნდა იგიდეს რომ რა იყო კახა რა აღარ მოხვა. აუ მაგრა გამიტყდა, იცი? რაღაცნაირად რა იცი? აი მე ხლა მეუღლესაც რაღაც მოვირიდო, მაგრამ არა უშენ შოლინა. ეს იყო სიტყვა, სიყვარული. მოგველიდება კახა მიტო ვიკარგებით. მამის პიცა. ეგ არის ეხლა ყველაზე ცუდი. ხო კაცო, აი ადრე სულ აქ ვიყავი ხოლმე რაღაც, მაგრამ ეხლა იქა იქ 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 აქაც ხო იყო, გახსოვს ნასვამი რომ მოვიდა ერთხელ სულ 6 საათი ლაპარაკი. ჩემო ლამაზებო, ჩემო კარგებო, მე მინდა შენ ჭირივე, შენ ჭირივე. გუშინდელი დღე დაგილოცეთ, წმინდა მარიამი იყო ჩვენი მფარველი. დაგილოცავთ მრავალ და ეს არის და გაიხარეთ, იმირავლეთ, იცოცხლეთ და ყოველთვის სიკარგე და სიხარული გაგვიმატოს რა. ჩვენო ვართ ქართველი ხალხი, ჩვენო ვართ ის ლამაზი სიყვარული რო აი ბავშვებმა შემდეგში გააგრძელონ რა. მე დედას ვიცი რომ მაგრა მიყვარს, ჩემი კლასიც მიყვარს, ჩემი სიყვარულიც მიყვარს და ჩემი ადამიანიც მიყვარს ყოველთვის. ჩემი ადამიანი, ჩემი ირაკლი და რომ მთხოვა ეხლა შორენ იცი რა დედას ვიცი პროსტო გავიხედ გამოვხარ, ყველაფერი გაკეთილი იყო, მოვდიოდი. კაი რა ეხლა. პროსტო ხერცალი არც ჩემ მეუღლეს უნდა და არც მე მინდოდა. კაი ეხლა კაი. ბოლოს ვუთხარი, ანუ მეუღლე ისე ის ფორმაში, მეთქი მეც ფორმაში არა ვარ, გენაცვალე. ირაკლის ოჯახი გამო. ფორმაში მაშინ უნდა ყოფილიყავით სანამ ერთმანეთს მოიყვანთ. ეხლა ისე ბრანჭებით. ეხლა ჩვენ ერთმანეთს არა, არ მოყვარს ხოლმე სანამ არ დაბნელდება მითხარი არ წავა გამოსულები ვართ. ეს ხო გასვენება მოყევი, გასვენება შენ. რომელი? ზავრადაშვილს რო დავახატინეთ, ნახატი. ნახატი დავახატინეთ და მოყავს სკოლიდან ირაკლი. ხო, ეგ მე კი ვიცი. ხო, დაწეპებული. ირაკლი აი წავწოლე და ქველამდე გადააფარა. ადიელა, ეს ადიელა კი არა, თავშავი. ვაიმე და ყველაზე მსუბუქი იყო ეს კლასში და აუ ბიჭებმა რა ბიჭებმა ეხლა ხარზე შევიდეთ. მეც რამე ნაღლება რა. რა არა მოყვანე სახლში. და მეთქი სახლში და მეზობელმა ქალმა დაიფარა ესო ვაცას ბიჭი არ არისო. ვაიმეო და გაჩერებაზე რაღაცა გაჩერებაზე გასტრონომთან. მულტფილმებში რო ჰაერში რო კაცია და რო გარბიან. ხო და ესო ვაცას ბიჭიო და ყარასაშვის მოწინ ნახატი რაღაცა. დავხატეთ ტიპი რა გაკეტილი თმიანი რაღაცა და სურათი მოქონდა და ვაიმეო ეს რაღაცას ბიჭი არ არისო და რა დაემართო სკოლაში რაღაც მოუვიდაო და მოუვიდაო ჩვენ ჩემში და ყოლო გავუშვით ამ ირაკლის ხელს და გავუშვით. ირაკლი დაეცა ასე ვერ მოვიდა რა მოხდა? რა და მეთქი სახლში ვერ იყონე რამე რამე ჩანთან არ წამოუღია. დაბრუნდი რო და რო მეთქი. მოდი აი სიყვარულის გამომცი რა. ეს არ უნდა იკარგებოდეს შენთანაც პიცა ვარ. დემური, დემური. მამაჩემი ირაკლის დაბადების დღეზე ვიყავ დაპატიჟებული და კაკრას იმ დღეს მე დედამიწა ირაკლი ისეთი პატიჟება. დაბადების დღე 29 ნოემბრის დამეკუპა მამას. დამეკუპე კაც დაბადების დღე. და ესე მოხდა ჩემო კარგო. მე ირაკლი დედას ვიცი აი სულ და გული დიდ პატივს აქცევ, დიდ სიყვარულს. შენ ისეთი პატივი მიცემ, ძმაო. ისეთი კაცობა გააკეთე. არა, მამისულის ვიცო. დაბადების დღე კაცმა როგორია სიმონ რაღაცა და მეთქი ირაკლი მაპატიე ესე მომიხდა. და კაცი გაგიჟდა სიმონ დაბადების დღე მიატოვა ყველაფერი წამო როცა ერთად ქეიფობდით სიყვარული. ჩვენ რა ვიცოდით ირაკლი. შენ ჭირივე, შენ შემოგე. არა დღე რო გათენდებოდეს. ხო. ირაკლი ჩვენ სიყვარული აღარ მოჩინდა. დიდი მადლობა ყველაფერზე. მამისულის ვიცო რა, ეს მეტირება რომ ჯიგრები ვარ დედა მომიკვლის და ბოდიში მოვიხდი კიდე ყველა რამს. ჩვენ ვართ კაცები, ვაჟკაცები სიმონ და ჩვენ ერთი დღე არ გაგვიტარებია, ერთი დღე, რო თქვა რომ აი რაღაცა ორი დღის ორი წლის გაცნობილი ძმაკაცები. ჩვენ ბავშვობიდან მოვდივართ. შენ ჭირივე. მოდი ჩვენ სიყვარულს გამომქცე, აი მეტირება რაღაცაზე რა შორენ გენაცვალე. აუ სხვა დალეთ. დალევს, აბა რა კითხვა უნდა ჯერ? ღამეა და იმიტომ იმერი არა, არა, ჩემთვის მნიშვნელოვანია. იმერი ცოლი ხო არ ხარ? მოგიტყობა კახა. ხო, კაი შორენ. დიდი მადლობა.. მოდი, აი ამ სიყვარულს გავამატებ. მაშინ სულად როგორც მეც დავლე. ხო, აბა რა. მოდი ეს. პრობლემა არა. ირაკლი. არა, მოიცა რა დროს შენ ტყუილ ოჯახს გავამატებ. წმინდა მარიამი. ეხლა სულ. წმინდა მარიამი ვარადოთ. გაიხარე ჩემო ლამაზებო, კარგად იყავი, ჯანმრთელად იყავი. შენ შემოგივლე ჩემთან. ეს არის ჩვენი ულამაზესი მანდილოსანი. ამას ვენაცვლებ ეს ყველაზე პატარაა. ეს პატარა ყავს. ესენი ლომებია, მგლები აღარ კარები დაეჯახებიან გააქვთ თავი. მე გინაცვალებ. ეს მიშას ძმაკაცია. სააკაშვილი. იმას ამაზე მეტი ჩქუა კი არა. მოდი. მარიამის თამადობით ყველა სიყვარულს გავამატებთ, წმინდა მარიამის გავამატებთ. ღმერთო დიდება შენ სახეს ამ ოჯახს მერც ზიგებ და ახარე ჩემო ირაკლი და დღეს შენ მე რო აი პატარა ელემენტარულად მასია რომ გავიხსენე. ნეტირება მამისულის. როგორც გამოვიხედე თუ არა? გაიხარე ძმა, ყოველთვის. ამაზე არ უნდა გიცნო და შენ რაზე იცანი? მე ვიჯექით არიელთან. არა, მე სინათლიდან შევედი სიბნელეში და სიბნელეში იჯდა ბიჭი რა. ეგრევე დავინახე თუ არა, ეგრევე მეთქი კახაა და ფორმა. გაგიმარჯოს, კარგად იყავ, გიმიცოცხლე. ჩემი ჭირიმე ჩემო კახა. თქვენ გაცნობას გავამატებ. იცოცხლე, დაკლუცავ. ეი! ჩემო ია მეთქი ვიტყვი ესე მივცემ თავისუფლებას, იმიტომ რომ ჩვენ იმხელა ძმობა და იმხელა სიყვარული გვაქვს, რომ რა ვიცი, ამას უნდა როგორ იცი, მოგწონს შენი სექცია? მე რომ შენ ხელა ვიყავ, არ მცხვენია ბიჭო? ხო და მაგარი არაყია ბიჭო. კი, მაგარია, ხო, დამავიწყდა რომ მეთქვა რომ მაგარი არაყია მეთქვა. დაჟე ის ჩაასხა შორენამ მურაბის ისა, მაგრამ მაინც დაგლოცავთ, სული და გული დაგლოცავთ. ეხლა ჩვენ ერთი რა მოდი რა, აი ეს მოვწიოთ ახლა და მოდი არ გვეყოფა. მინდა რომ ისე უნდა რაღაცა უნდა იმავს. ახლა უნდა მინდა რომ მოდი დაჯექი აქ. მოდი. არა, ყავას მოვიტან და მერე დავჯექი. გადმოვიდნენ კლასელები, გადმოვიდნენ და მინდა რომ აი მარი, მარი. აი ციცის იცნობს რა, მე სხვა რას მეუღლეს იცნობ. ეს რამენიმე ტლიანზე მაქვს. სოფო დაქალია. სოფო შენი კლასელი ხო? ხო. ძველი დაქალები არიან. ციური ბიღმელაშვილი. ხო, კლასელი არ არის თქვენი? აბა რა. კი, ორი ხო და აი მოდი დავლევ მე ამ არ უნდა გადაგეღო. ამხელა სიყვარულია დედას მერე გავაგრძელებ ჩემ კახა მე დავლევ ამ საკუთრებას. ეგ გული და სული. გილოცავთ ორივეს და გუშინდელ დღეს გილოცავთ. არ არის აკაკი ჩართული? ჩვენ გაცნობას გავაუმარჯოს და გადავსდით მასე რა ხო რა ვიცი რა. ხო ბავშვებისგან ყავს. ეს ხო დღეს მანდა ესე ვერ ნახეთ ერთმანეთი, ვერ მოახერხეთ, ერთი ვერ მოვაგეთ, თავია ჩემო. მე სამწუხაროდ შენ შემოგივლე და დაგლოცავ ჩემო კახა შენც მეუღლესთან, დედიკოსთან ერთად, აიკოსთან ერთად და ყველა საკუთარ ადამიანებთან ერთად რა. გაოცებები იყავთ. აი ეს არის ჩემი თქვენ ოჯახს. გენაცვალე. კეთილი იყოს ჩემი ფეხი. რა ვიცი. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. მე ისედაც ვერ დავლევ ნამდვილად ეხლა. არა, ველოსიპედით წავალ. ჩვენს გაცნობას გავამარჯოს, რა ვიცი. გუშინდელი დღე ვფარველობდეს თქვენ ოჯახსაც და ჩვენ ოჯახსაც. კარგად იყავით. მაგიტო კი არ მითხარით. არა, არა. ნამდვილად. არა, ეს ქალისთვის მაგრამ მე ჩემი მე გამიჭირდა რა. აღარ მახსოვს სად ერთხელ უთხარი გოგონას რომ მეთქი ძალიან მაგარია მეთქი და რა ქნა იცი ცოტა მოსვა რა. და სპირტიანი საერთოდ ჯობია გადაყვანა. მთლიანად, ხო. ვიდრე ენა დაისვენ, ენას რო დაისვენებ მიდის ტვინში. და ის არის ოთხლდება და ხო, არ შეიძლება ის და რომ სვავ და იმა რომ მიიღებ თავში არ ადის ის რა, ანუ გვიან ადის მერე და ისე არ იმაში იყო ის. 8 მილიმეტრიანი აპარატი მქონდა და ესე იგი მერვე მეშვიდე კლასიდან დაჟე. მუხიანში არ იყო პირველი შავ-თეთრი გვაქვს გადაღებული ლაშქრობა იყო რაღაც მუხიანში გარადოკი. ხო, გარადოკი აი ეგ იყო პირველი. აი ის ისინი ჩვენ 83 წელია მე ვნახე. 83 წელი იყო. ის რო ქონდა სკოლის მგონი დავიღეთ რაღაცეები ხო, რომ მაიმუნობს რაღაცებს და ვითომ და რამე და საწყალი ელიაური ფული მომლეც მარგველაში რო <laughs> მარგველა ზის ბიჭო, ზის მარგველა. აბა ბიჭო. კაროჩე მადლობა რასაც რაღაც ცუდად ქონდა ხო საქმე? არ ვიცი ხა ალფა-ზე ვერ გავიგე ბოლოს. მამი, ესა გააჩერე ეხლა და მე გეტყვი ხოლმე კი არა მაგრამ ვიცი, ჩემ სადა უნდა ხარ? ქართლელი. ქართლელები ვარ. როგორ ეტყობა იმერელ სიმწუქში უნდა იკითხოს სადაური ხარ. არა? იმერული მამიდა ყავს დედა ჩემს რა, ყავდა ცხონებული მაგარი ქალი იყო და აჰა, ჩართულია. დემური გამოართვი დედამამას. ხო და ესე იგი ცოცხალი ისტორია იყო, ყველაფერი იცოდა რა, მარტო თავის გვარის და იმეების კი არა, ეგ არაფერი. ჩართულია მამა და ნუ ზევით რას უშვერ? ბიჭო, ჩართულია. შენ რა ხდება აბა ახალი კარგია. ვერ მითხარი, როგორ რა ვიცი კახა, აბა რა გითხრა? მაჩვენე, ემო. ახალი და მაისის მერე აი ესე ვარ რა. ხო და ისა რა ქვია აბდუშელიშვილის ქალია. ხო რა. ერთი ყავს თემში მომეცი ერთი. აზადა მაგარი ქალია. ეს დაიღო და ესე იგი ბიძაჩემი ცხონებული ბიძაჩემის გასვენებაა და ხო და აი ახალი აშენებული სახლი იყო და დემური მაცალე ლაპარაკი. მომიტანე დემში წადი ეხლა გითხარი ერთხელ. და რო ჩავედით ეხლა იმ ორ დღეში სანამ აქედან გადავასვენით იქით შმალიერი იყო უკვე სახლში გაპყრობილი რა. ეს თურმე ეს დედაჩემის მამი და იქ უიმე რა კარგად ვინ გააკეთაო და აი ლიამ გააკეთაო რა. ლიამ გააკეთაო და ეხლა ეკითხება ლიას რა ისაო რა გვარიაო არა ეკითხულობს რა გვარიაო რა. ჩვენი თემურის ცოლმა გააკეთა ლიამო და რა გვარიაო ის კი არ თქვა ჯერ რომ აყოჩახ მაგას და მაგას რა გვარიაო ნოზაძე თუ უნდა გაეკეთებინა არა ვარ. ნოზაძე თუ რა გამახსენდა იცი ამან რო თქვა აკეთებდნენ რომ სოსო გახსოვ? სოსო იცი სოსო? ყურებოდა ხოლმე. საიდან იცის? ა ის სოსო? მე გულიაშვილი მეგონა. მოგიყავდი. კაფელი უიმე ჩემ იმას რო გამახსენე. შეიძლება მერე ნახოს მაგა და როგორ იყო იცი ირაკლის მოკლედ იმაში ვეხმარებოდით, რემონტი ქონდა იქ და კაფელს აკეთებდა ეს ბიჭი და ცოტა ნერვოზი მაქვს მეო და რაღაც გაივლის გამოივლის და ამ კაფელს რო წაარტყავდა და ეს გახედა ვა რა კაი გოგოა ნახე ვა რა გოგო კახა მოდი ნახე რა გოგო მოდი რა გოგოა მეორე უბანია ბიჭო როგორ შეიძლება აი გაიხედო ცუდად არ გამოდის. ხო იქით ამ მხარეს აი იმის ლამარა რო ცხოვრობს და ის გავა ლამარა რო ხო რო ცხოვრობს რა ბუდკა რო კაი კორპუსში ვაკეთებდით რემონტს ამის. მაგ ლამარას სადარბაზოში მეორე სარდალბაზოში ერთოთახიანი ბინა იყო და ერთხელ რა იყო გავლესე ყველაფერი და სველი იყო ეს და თურმე იქ რუსი არა ცხოვრობდა და ლევი ქონდა ხო რუსები. და შუქი გამორთული მაქვს ვიცი და ვლესავ ბიჭი ამ და ვარტო და ხო და როგორ იყო იცი როგორ იყო შეგრძნება ქონდა მე და სოსო მუშაობ რა ბატონი სოსო და ეს ბატონი სოსო არის ტუალეტში და კაფელს აკეთებს. ბატონი სოსო და რაღაცა ერთი ამ ბიჭებს თავისებური წიკები ქონდა რა და რომ ვლესავ კაროჩე დენმა დამარტყა და როგორ დამარტყა იცი აქედან რომ წავიდა დენ დაბლა ჩავიდა და ამოვიდა და თავში დამარტყა რა აი პროსტო დენმა რა იმოძრავა რა. ჩვენ კი გავუშვი ხელი და რა ვიფიქრე მის გამსოსო თავს ხო წამომარტყა ჩემი. მოტრელ და როგორც აი ხელულა მოტრელი მარტო ვარ. ის როგორც ნა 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 ჩემი დენ ირაღა მოყვდითო. ჩემი სოსო არ გამარტყა. სოსო არ დამარტყა მეთქი აი ისეთი უმერაოდა რა მაგრამ დენმა რომ დამარტყა აი როგორც დენმა გაიარა გამო ადგილი ვერ ნახა გაიგე და ბოლოს წამოვიდა ზევით უკვე რა და უკვე კეფამ წარმა გაუძლო ამას რა რაღაც. მეთქი სოსომ ხო არ დამარტყა ჩემ და უკან რო დავრეგე მარტო ვარ და დავწნარდი მეთქი ხო დენმა დამარტყა ეს შეიძლება დაწნარდი. ვლესავთ რაღაცა და სოსო გაიხედავს ისა ცოტა ნერვოზი მაქვს მეო და ფანჯარაში დადგებოდა გააბურებდა. კახა მოდი მოდი მეთქი არ ჩხუბე გავხედა ნახე რა ქალია რა ქალია რა ჩემ უბანია ბიჭო ყოველდღე უყურება. ჩემო ირა მოდი ამ ჭიქით მე მინდა ჩვენი წასვლელები ვთქვა. ბოდიში მოგიხდი? მე ვიტყვი მაგას ბოდიში შენთან და კი გენაც. მე ირაში მეყავს ახალი წასული რა. აი ჩემი ქორწილში არც გეცოდინება, აზრს დიშვილი დაეღუპა ეხლა. ქორწილში რო აღმოვჩნდი ერთხელ თქვენთან. მოგახსოვს? აბა რომელ ქორწილში? შემთხვევით მე ბოდიში და გასვენებაში ვიყავ. გიას ქორწილში ხო არა? წელიწადს მიწა წამოვედი. ხო, გიას ქორწილში. გიას ქორწილში. კი, გიას ქორწილში. გასვენებაში ვიყავი. ხო. გვერდზე იყო მისი გასვენება. მახსოვს. ეს ვიდეოშიც ხოა. მეორე დღეს მოხდა ეს. აუ ვიდეო არ მიცი, ვიდეოში არ. ხო და წავედი გასვენებაში, იქიდან რომ გამოვედი. მე მიუკაცრავთ ხელსახურს ხო. აბა რა, ბოდიში მეთქი რა, გასასვლელი საით არის და იქიდან ტუალეტი რა. გამოვიდა გამოვიდა დავიჯდე. რა გასვენ ქორწილში ხარო. ჩემი არა გასვენე და ჩემი ქორწილში და ბუქნი და ეს კეზებში რო. აი ჩემ ცხოვრება. გასვენები და შევიკიდები ქორწილში რა. რა წინ და უკან დადიხართ ბიჭო. რა ვიცი აბა. ხო და მოდი ირა რა მინდა ეხლა რო გითხრათ ხო აგერ ეს ჩვენა ვართ რა ერთი ესე იგი დეიდაშვილი მყავდა ჩემი ასაკის, მერე კობას ტოლი იყო, მერე კახას ტოლი იყო და მეოთხე ყავთ მაგათ კიდე რა. ხო და 40 არ გასულა ჯერ 16-ში გავა რა, 40 რა. ძალიან ბიჭო იყო ძალიან მაგარი კაცი რა. კაპანაძეები შენ ძმები კაპანაძეები არ გაიგე რა. არ ვიცი რა. აბა იარა მაგრამ შენ სამხედროში ხარ, შუებაში არ ხარ. არა. ხო. ხო და მაგი არ ვიცი, არ გამიგიოდა. ხო და მაგარი კაცი იყო რა. მაგის ავადმყოფობა არავის არ გაუგია. სპორტსმენი ბიჭი იყო, ორჯერ ქონდა ხელი მოტეხილი, ორჯერ ფეხი. აი ეგ იყო სულ მაგას რო მეთქვა მტკივა ან რაღაც არავის მაგის ავადმყოფობა აი ესე უცბად კაროჩე თან იყო ძალიან მაგარი კაცი. ცხრაჯერ რო დაგერეკა დღეში, გეტყოდა ხო არაფერი გიჭირს ხო მშვიდობა. და მერე გელაპარაკებოდა რა, რაღაცნაირად გულიანი კაცი იყო. ეხლა მაგის ისინი მაქვს ესენი დამონტაჟებული რა. როგორ არა? ხო და სონა იყო ჩემო კახა მაგარი საყვარელი კაცი იყო და მაგარი შთა მაქვს მოტეხილი რა. ნამდვილად ჩემო ირაკლი ძალიან ვერ ველევი და არ ვერ შეველევი რა. წუხარ მაგამდის ხო და და მე უბრალოდ ხო მოდი ეს ცალკე ვთქვა და მერე შენ რასაც ამბობდი მერე გააგრძელე შენ. ადამიანის უნდა იყოს ნამდვილად განათლოს მე არ ვიცოდი. შეიძლება აი ეს სადაც აი ნუ არ ვიცი ახლა მაგას შეიძლება შენ ოჯახში რაღაცა აბა დიდ ბოდიშს მოვუხდი, უერთმა განათლოს ის ადამიანი და მთელ და მთელ რაგის იმყოფეს. წმინდა მარიამი იყოს მისი ოჯახის ფარველი და წმინდა მარიამმა ილოცოს იქიდან ისე დანატოვრების სიყვარული. განათლოს ნამდვილად მთელ და მთელ რაგის იმყოფეს. წავიდე? ორ საათზე გაგიშვებ. მამა დის. გადაიღებს. აი ესეთი ახლობლები, ესეთი შინაური, აი დედა. წეღან როგორ მეთქვა უარი, მაგრამ უარი ვთქვი რატო იცი, აი მე ხელ ხო რა. ნუ დაიწყე თავიდან ეხლა ისე. ცუცული, მაგრამ იხდება. დედას ვიცო, მაგრამ იხდება. დედა. ბატონო. ხო და რა ვქნა იგი. მამა თითებს წინ ნუ აფაზებ, ექს მონომეტი დაგიბრინჯებს. მოდი, ამჭიქით. აი ირაკლი. აი იყო მომენტი რომ მე დავიჯექი ბიჭო, აბა ეს მიხედე, აბა ეს გოგონაკე, არა. მოხდა ის დრო, რომ მე თქვი მაგაცანი ჩემიო. წეღან დედას ვიცავ, მართლა მერიდებოდა, ხელს და რაღაცა და მეღუნამაც ტეხავსო რა და მეთქი არა, მოდი, აი ჯობია, დე, მივიდე. შენ შემოდიოდი რა, შენ შემოდიოდი. ვიცი სადაც მოვდიოდი შორენა რა გემიცვალე და ვიცი სადაც მოვედი. აი იცი რა მინდოდა უბრალოდ რა მაგრამ ეწყინებოდა უარ. არა, დედას ვიცავ რომ მამე აი მომენტ რა, ეს იცი რა არის ირაკლი. აი ქუჩაში რო შევედი, მოდი კაი სანამ ვთქვათ რა. აი ჩემი ირაკლის ვენაძვანი გუშინ რა, ესეთი ბიჭი არის რომ რაღაც აი ჩემ ოღლს რო შეხვდება ხო ეტყვის აი გამარჯობა თქვენი გადახდები. რა მოხდა ეხლა არაფერი. მე მინდა რომ სულ აქ მყავს ბავშვი. აქ რო ვარ. პარკში თუ რაღაცა ის კარუსელი. აა, აქ ესე აქ ცხოვრობენ ან მე მყავს ან ბებია. აქ სად ცხოვრობ? 31. გვერდზე? ნუ და ლამარას სადაბაზოში ხელმ რო შემოხვალ ორ ოთახში. ლამარა რა ჩვენ მეორე. ლამარას ჩამოყოლება. მეორე. ლამარას კორპუსში იქით. არა, იქით არ, აქით არ, აქით აქ ვეღარ ლამარა, აქ. იქი ხარ? ყველა მიხარჯავ იმას. ლამარა ყავს ძალიან კარგი აბა 31 აგერ არის ჩვენს გვერდზე, ამას ხო, არ ბოლოში. ხო. და მან ლამარა ვინ არის, არ ვიცი, მე არ ვიცი. ერთი მე რამდენი პადიეზდი? ბოლოში. მაღაზია როა ნატახტარი? ხო, აი მაგის წინ? მაგის გვერდზე. მაგის წინ. მაგის ბოლოდან მეორე სადარბაზოა? თუ სულ ბოლო? ხო, სულ ბოლო. აა, მანდ მეშვიდეზე არიან ეხლა ორი გაუთხოვარი ქალი რო იყო, ორჯონიკიძე მზია მანდ ცხოვრობს ეხლა. მე არ ვიცი. სხვათა შორის მეხუთე დღეს კაი ისინი ცხოვრობენ. გათხოვილები უკვე და დაბინავებულები ისე რომ არ დარდო რა. აა ეს არ დარდო. თქვენ რომ მესამე მე რო ცოცხლზე უკრავდი შენ რო ტახტზე. შენ რო ტახტზე. თუ ერთ დროზე. მან გვერდზე ისიც არის რაღაც ბოსტნეულს ყიდიან. ხო, აი ეს ლამარაკი ბოსტნეული. აა, ლამარა ქვია იქ? შენ სწორი ძია ვახტანგაში. აბა მან როგორ უძლებს? სულ იმას ვფიქრობდი. პირველი სართულის ძირში სკამი როა ლოთების თავშესაყარია. აი, დილას გამოვიარე. იცი რა სუნია? აი ვაიმე საშინელება. პახმელეზე რო აი როგორ როგორ იტანს კი გავიფიქრე ჩემთვის პირველი სართული მაგას როგორ იტანს ხო რა. მე აქ ვერ გავაჩერებ ეგრე ლოთებს, რომ დავიფრინო სათითაო. შორე გაგიმარჯოს გენეს გაგიმარჯოს. მე დიდი სიამოვნება მივიღე დღეს იმით, რომ ჩემმა ირაკლიმ კლასელები ვიყავით ბავშვობაში ბევრი სიყვარული გაგვიტარებია და დღეს ჩვენი მეუღლეები გულიანად შეხვდნენ აბა. და ვაჟკაცურად დაჯდნენ. დღეს ვერ მოსულიყავი, კიდე რამდენი ხანი გავიდოდა რომ ვერ გავიცნობდი. გასცამობ, გასცამობ. და შენ რომ მარცა არაც ჯობ ვინგესო და ამ ვარდებს არც ბულბული იგი მღერებ და გული სამო მარგამდე თუ არა რა იმას გაგა სიმსივნე და კისკისებ რა ყოფილა სიყვარული სინათლე თუ სიბნელე რა პეტვა თუ უბედობამ შეგვახვედრა ერთმანეთს. ოი გოგო ამის რა გავსდი ფანდარას კოკოით. შენა. ფანდარას. კაკო, სპისოკი მოიტანე და ეს კლიპებში პირველ ადგილზე ჩაწერე. პირველ ადგილზე გადაწერე იმსახურებს. მოდი აი ამ ჭიქით თქვენ სილამაზეს. ისე ამაზე უკეთეს ვის უნდა გადავუღო აბა რა. ამ ოჯახში მტრადი ბუდეს იკეთებს ჩემი გული სიყვარულით მთრვალია ღმერთმა მისცეს ამ ოჯახს სასიკეთე და ყველას მეფე პატარა ძალია. ამ თუ როგორ არის? ხო, კიდე ნიშო კარგად არიან რა, არა უჯო. როგორ მინდა აი, როგორ მინდა რომ დაგლოცო. კარგად იყავით. ყბილიანი მაქვს მთელი. სულ შენი ბრალია ტირილი თუ კვდები სულ უკან გიბრუმებ ყვავილებს უკლებლის. რომელ წლიანი ხარ? 73-იანი. აი მე ამათზე პატარა ვარ კიდე 5 წლით. ჩემ ია ჯან, შენ არ ინერვიულო კლიპი გექნება. კლიპს კიდე კაი მაღარიჩის უნდა. ეგრე მაღარიჩი არ. შენისთვის ხო. ეს დამგზივრე. დავაფიქსირე. რისთვის ჭემა? მაგ ამ ჭემა მაგიდე და 120 კილოიანი კაცი ჩემ ხედავ შენ გენაწოლე რა. პროჟექტორი რო შევაშოროთ ამ კამერას, არ დაჭირდება არაფერი. რა კამერა? ის კამერა, ის რამდენი ბავშვი გყავს ანსამბლში? ამ კამერას. მე ერთი მყავს და რა ვიცი ამას რამდენი ყავს დედა კაცო? ჰა? მე ერთი მყავს. შენ რამდენი ყავს? 8. საიდან ვისგან მაგიდე და ესენი სოლისტები არიან ხმებში კი არ ვისი სოლისტია რა სოლისტი? სულ ყველა სოლო სიმღერას მღერის, ისე ხმები სიმღერები არ გაქვს. გრეხი არაფერი. გრეხი არაფერი თქვა ირაკლი. ოთხი შვილი ყავთ რა, ოთხი შვილი ყავთ და ვისა კაცო, მე არა ვყავ. კანონი გამოსცა რა მთავრობამ, რომ საიდან ამდენი? ამას რო აყავ მე ოთხი, მაგ მთავრობამ კანონი გამოსცა რა. რომ ხუთი შვილიო ვისაც ყავსო მარშრუტკას ჩუქნიო რა. მალე ეუბნება რა ცოლს რომ აუ დედაკაცოო რა. რუსეთშიო ბავშვი მყავს ჩამოიყვანა და მარშრუტკაო აიო და წავიდა ეს კაცი რუსეთში და ჩამოიყვანა ბავშვი. ერთი და ჩამოიყვანა დაუძახა ეხლა და გამოდის ეს თავისი ცოლი და გამოყავს ერთი ბავშვი რა. სამი ბავშვი არ არის. კი მაგრამ ის დანარჩენები სად არის? მამებმა მოაკითხეს გენაცვალე. ვაი. მოდი შორენას და იეს გავუმარჯოს. თქვენ შეხვედრას რა რომ მიაკითხეო შესასო რა. ირაკლის მომასწორებ, აი ისე აი ეხლა ისე როგორ ვარ, აი ეს რო დავულიო ვერ დავთვლებ, იმიტომ რომ ეს სიყვარული სიყვარულით ხო, მეც მაგრა გამიხარდა კახა ესე. დედას ვიცი, პროსტო აი ეს თქვენ ერთმანეთი გაიცანთ ეს სიყვარულია სიმონ და გავუმარჯოს. გადაღებულია ესო, არაფერი პრობლემა არ არის. ვითომ არ იცი. ვითომ არ იცოდი. მაგრამ გამოსდის რა კიდე. გამომდის რა, აი როგორ გალევნის სპირტი და რო გავარდა და იქ არის დაგადუგია და ფანტანთან გავარდა და ფანტანში წყალი არ არის. და აი ამოვიყვანე ფანტანს რა. ვსმურობ და ზღვამ დაიკლო. რა ვქნა, საცოდავი აი ეგ ტაკო. ის სპირტის კიდე ბიჭო ის ბრონიჟილეტი რო გადავაფარეთ როგორ იყო იცი? ბრონიჟილეტი იყო ძალიან უსული ქონდა ასეთი ომის დროს და მოგვცეს რა არ მოკვდეთო რა და რა მოკვდე გოგო ვეღარ ვათრევ. ესე ბალონები იყო ხოლმე დიდი და აფთიაქი ავიღეთ რა ბიჭებმა აფთიაქი და აი ეს ბალონები გავბივარ და ვეღარ გავბივარ აი ეს ხელში გიჭერთ ეს ხო ჩამოგიცვი და აქ უნდა შეგეკრა რა ხელპებით იყო. შენი გადავიკიდე და მეთქი არ დავკარგო და ბალონს გადავაფარ და დამაბრა შენ რომ მოიხსენი არ მithვია ძმაო მე და. სპირტის ბალონს დააფარეს რა ძმაკაცებმა და ინეს ერთი იყო რა, მე სადაც ვმუშაობ. წყალი დაკეტეთ რა. სადაც ვმუშაობ, იქ იყო რა, იცი, ის იყო რა, რომ სუხიშვილი, რამიშვილი კიდე ეგრეთ ოდიშვილი, სუხიშვილი, რამიშვილს რო და ასვა და ძალიან ისე მათ და მე შინ უნდა გიჟება არ ჩამეტარე. ხო და რაღაცა ისეთი. აჰა, მოგატყუა. მე როგორი არა უშავს ჩემოია, მეც მომატყუეს, მაგრამ რას აი ესე ვატყუებთ რა. რო ჩამტენ აი მოდი ბაგაჟნიკში, თქვენ მატყუარებს გაგებებო, ჩვენ მოტყუორებს მერე გაგვიმატყუებთ. კარგი გავიზამთ ჩემ მოსწავლეს თან სახლში დავდივარ. და ხო იცი რას მეუბნება, ეს პიანინოს დაკვრა იციო და გადამიგინეთ რა გამაბრიკვა? გაგაცნო, ერთ დამნები თავი მე ვუთხარი, ეხა მე ჩემი კარიერა დისკები ჩავწერე და ჩემი გეგმები მაქვს. ამ დროს მოვიდა ისა ზაპრავშიკი რა, პაკრიშკები აგიდე ტოკრო. შენ როგორ მიხვედი, ჰა, კრანი გაქვს გაფუჭებული. რა მივედი რა ბიჭებ დისკები ჩაეტეს, პაკრიშკები აგიდე, პაკრიშკები და ისო წავედი ჩემ მომეჯვერებ რა ვიცი, პიანინო დაუკარე, დაუკარე რა ჩატე მიკათა კოლად გიტარა მარო და ეხლა რა ხდება? მე ხო დავიდი კაცო გაბრაზებით რა მიყურებ და ეს რო რა დონეა ეს? რა მივიძახი რა დონე, ის დონე. და ეს რო დაატირე პიანინო და იმის მერე შეგრძნდა. იმის მერე თქვენი დედაც თქვენი პიანინო, თქვენი დონე და გარმონით მეთქი სულ კარგად იყავითო. ჩანტლაძეს რო იმის მერე შეგრძნდა ძროხა და ძროხა და ისო, ღვინო. ჩემთვისაც ჭკუა დაარიგესო რა, რო სვა. შორენა გაგიმატ. კონიაკში ია, გაგიმატ. ჩაუსხიო და შეძრულდებაო და მოვიყურებო გინდა ცუდა იმ დღიდან ძე და ძროხა. ია გაგიმატ. და ესე დაქორწილთ მინდა ესე რა, მე უმედობა შეგვაქვს ერთმანეთს. კახაჯე, რა არის, ასად რა, ისე ვაჯანჯრებ. გავუყურებ ჩვენებს რა. რომ ესო მუსიკოსი ხელოვანი გოგოო და დაუკრა და დამაგიჟე ის რა რეპერტუარი. ზევი ყურება მიყვარს ბიჭო, მაყურებელი ორი წუთი რა იქ. გავუმატ, ჩვენ ცოლებს გავუმატ. კარგი შენ შემოგე. ია, გაგიმატ. შენ შემოგე. კარგად იყავით, კაი, აი. შენ შემოგე. მერე? ბიჭო, აი, წეღან რაღაცა დამიწუწვა სტუმრად ვიყავი და რა ვიცი, რაღაც მენიუმ დავიწერე რა. რა ეხლა. მე ბოდიში მოვიხადე წეღან შორინას ვერ შემოვთქვი, აი ჩვენ ეს ვერ იპოვე ერთი ქსოვრელები მოასმენო და ამაღა ქსოვრელები ვერ სულ ყველა ვიპოვნე. მერე ჩავერთე. ვიპოვნე, ჩავ, აი გამოსვო და აჰა. იქაც ამბავია. რა ამბავია? ეს წყალი არ იყო და ეხლა ეხლა წამოვიდა. არა, წეღან წყალი არ იყო. როგორ არა მოსული თვითონ არა, ისე მოვიდა და წავიდა რომ მერე. მოხვედით მაშინ დაწყდა. შორენ, შენ გაგიმოც, ია გაგიმოც იმის. ჩვენ ბავშვობას გავამატ. შენ ჭირია რა. შენ ირაკლი. აი, დიდი აი ბევრი აი 11 შენ ეხლა ჩაუწიე დემით ორი შენთან ახლოს არის და ჩვენი ხმა აღარ იქ. არა, ცოტა ჩაუწიე. აი მუსიკაზე ახას ხმა აღარ რაღაცა ისე ტყებინე და დაგვიბზინება. არა არ იცი, ამის მიკროფონი იმასთან ახლოს არის და ის და ჩემი მიკროფონი ნახე როგორ განყავდება. იქ 8 მილიმეტრიანი ჭერს ხო? 8 მილიმეტრიანი და მინიდივი. ისა ჩვენ მინიდივი ციფრულია. ისე გვაქვს მინამიოტი 120 მილიმეტრიანი. მერე ვილაპარაკებთ ხო? ხო და ხო და თუ გინდა კატიუშაზე ვილაპარაკოთ, პრობლემა არ არის. კატიუშ ტელეფონზე კატიუშაზე. ისმენ ჩემ ჩვენ ბავშვობას გავმოც. შენ ჭირი. ჩემო შორე. მე ბიძა ვარ, რაღაც მე და ირაკლი გვაქვს, აი მე მგონი ჩემს კარგად აი თქვენი გზით რა თქმა უნდა მოყვა. ოდი! კახ ბა ლომსი. დრახ ჭახ დრა კახ ბა ბა დრახ ჭახ. მოდი აი სიყვარულით გავამოწ. შენ ჭირი. აი დღეს დედას მისცა ვარ, პროსტო ირაკლის ვინაცვალე, რაღაც ისე მოხდა შურენ და ნუ მე მგონი ცოტა ახლა ჩვენ მოხოწები ოღონდ ეს სიმღერები მაგარი, ხო მაგარი, ხო აუ მაგარი მაგარია. ჩვენ სიყვარულს გავამოწ. ცოტა აუწიე მამა. აუწიე მამა, მამამ მეთქი ის. აი რა. მიშვილო. აბა დავაი. გაი ახლა ჩემ ბავშვთან გადა. დავაი, დავაი, აბა. მე ჩემ ბავშვი იყო სამხედრო. წყალი დაგვიჭერე შენ. გავამოწ. ქლიავი აღარ გვაქვს? არა. ხილი? ჩემო კახა, ჩვენ სიყვარულს გავუმარჯო ჩემო ძმაო რა. მაგარი კაცია, აი ჩემოია რა, აი მე არ ვიცი რა. მე ვიცები მაგარ დეპრესიაში ვარ ეს დღეები. ძალიან მაგარ დეპრესიაში არ ეს რაღაცა მაქვს ბიჭ, აღარ არ მყავდა მე რა. თორე კახა ვიცი. აი ესენი მქონდა როგორ ყოფში, იცი რა, ის სათითაოდ რო იძრობენ ხოლმე რა. აი ძალიან დიდი ტრაგედია იყო რა ეს ჩემთვის და ეს ეხლა მე მხიარული, ამაზე მეტი მხიარული კაცი ვიყავი და. რა ვიცი, ადამიანი ყველაფერს მე ვერ მოვინებებ, მაგრამ ძალიან დიდი ის იყო ჩემთვის და მაგარ დეპრესიებში ვარ ეს დღეები რა. მე კახა მაგერ ერთი პატარა დღე რაღაცა ერთი გამოფრიზლების რაღაცა მქონდა კიდე რაღაცა რა გიმბობ, შემოინაკლე მალე აი. ბიწმენდში რო წავედი. წეღან ვიყავი ნასვამი შორ და ახლა რაც ვერ დაულიო ვერ დავუტყვე. ჩვენ სიყვარულს გავამარჯვებთ ჩემი კახა რა. აი სიყვარულმა რა დაიწყო. მე კახა რო ყვებოდა ეხლა დედა. ჩვენო კი მაგ ამბავში და ერთი ბიჭი ყავს თვალები სინათლე ავარიაში იყო და სინათლე ელიაური ხო გია. ეს შენი ელიაური რუსულის გაკვეთილზე უნდა შენ მოვიდეს ვიღაცა და თქვას რომ ისა ვალოდაო ავარიაში მოყვა ვალოდო გომიაშვილი. ხო რა თუ ვალოდა დაჭრასო რა. ესე იგი მოვილაპარაკეთ რა. ვალოდა ნათესავია სხვათა შორის ამათ. ხო და ვალოდა ვალოდას ენაცვლებს შენ. ბატონო. გაჭირილია ხო? ვალოდა იცი რა კეთილი ბავშვი იყო? ხო, ეგ იყო, ნათესავები მეტეს გეცოდინება და ვალოდას ენაცვლებ ბიჭო, ვალოდა ისეთი ვალოდა იყო ძალიან კეთილი ადამიანი. ხო და შემოდის რა ეხლა ყვარყვარე და ეს ელიაური ვის დაგვიბმობდა და უნდა თქვას რომ ბიჭებო ვალოდა დაჭრეს. და ჩვენც უნდა ვაიმე ვალოდა დაჭრეს და უნდა გავსვიდეთ ყველა გარეთ. და ყვარყვარეს გააქვს კარები და შემოსული არ არის და კი არავის მოდი იმ დონის დეგენერატები ვართ რა რომ ჯერ რა თქმა უნდა ხომ მოლაპარაკებული ხარ მაგრამ მასწავლებელმა ხო უნდა გაიგოს რას ამბობს ეს. ძმებმა გაყიდეს. შემოვიდა და ის რომ შემოვიდა ჩვენ ეგრევე წამოვხდით და გავარდით გარეთ და დათერობილი არა. ხო, მაგის მას მქონდა. ა მაგის ძმის იყო? ეგ დაბლა წავიდა. კახა გაგიმარჯვებს შენ შემოვიდა რა. აი ხა აი ჩვენ სიყვარულს ვენაცვალე მე ჩემო კახა. შენ კაცურ სიყვარულს ვენაცვალე. ხო ამბობ რა. მაგასები კი არა. სიყვარულიო კი ყველანი და კაცური სიყვარული და კაცური სიყვარული არ არის რა ის არა ეს ამერიკული და ეს არ არის. კაცური სიყვარული, ვაჟკაცური სიყვარული ეს ქართული ფენომენი. ამერიკა მაშინ სად იყო თო? ხო რა თქმა უნდა, ჩემო კახა შენ შემოვიდა რა. შენ მოდი ჩვენ სიყვარულს გავამარჯვებთ ჩემო კახა და ჩვენ კლასელებს გავამარჯვებთ ჩვენი თანაბრობით ჩემო კახა რა. იქ ეხლა მუსელიძის დედა დაეღუპა რაღაცა იქ და ქელექში ეხლა მაინც ჯერ უბრალოდ რა იყო იცი რომ კი ეს კლასელები იქვე რომ მოვბრუნდით რაღაც ამდენი წელი ერთმანეთი რო არ გვინახია რამე და კიდე კაი რომ ამ ქართველებს ეს ჭირი მაინც გვაერთიანებს რა. ქორწილში აღარავინ აღარავის ახლობელ ნათესავებს იმისთანა შეიძლება გამორჩეთ რომ ელემენტარულად რაც არის იმის საშუალება. ხო და ჩემო ია. ჩემო ია, ჩემო ვარდო. ან კახაჯა. შეგაცო მოსულიყავი აქამდე ასეთი რომ ბედნიერდებოდი. მე ერთნაირი ფერის ხელები გვაქვს. ბაგრიტი რაღაცები გაუკეთებებია ჩემს. ია, ისე დედამთილი ხომ არ გაბრაზებს რა. ხო გაბრაზოს მე მითხრა. ჩემი როგორ არის? რა შენდა კახა, კახა. კახა. კახას ყავს ძალიან კარგი დიდი ხო რა. კახას ყავს ძალიან მაგარი ერთი ხო რა. განააზრდა დედა ცუდი. ძალიან. აზადა ეგ არ ჩემ რო შემდგომი ხოლმე. აი აი რა აი საყვარელი ადამიანი. საიდან სად ვართ მე ვამბობ ხოლმე სიდედი არ მყავს მეთქი რა და ალბათ მე რო შეგეკითხე და დედამთილი შენც არ მყავს ვიცი რა. ხო ესეა რა. ჯიგარია და დედიკოა. კახა გადაირია როგორ არ აყავს? რას არ აყავს? ბიჭო მე რომ მეკითხე ბიჭო კი არ კახა ვიქტორი შენ რო გადაიგე ესე დედამთილი არ ყავს ხო რა? ბიჭო აი მოვა სახლში. ახლა მოიცი რა. არ ჭირი აჰა აი გადაიგეს დააფიქსირეთ. ბატონო დააფიქსირეთ. კაი თქვენს კაი მგონე უნდა ბიჭო. ოი მე როგორ მინდა მოგეფერო და რა უხეში ხარ? ბიჭო, ქალები რო დაждდებიან მწორაობას რო დაიწყებენ დედამთილებს ბიჭო ქალები რა. ეს სიტყვის გაიგე რომ მე დედამთილი არ მყავს დედიკო მყავსო რა და დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ მაგარი კარგი დედიკო მყავს. რა გოიბიო რა ხა მანდ რა გონება ჩემი. აბა რო შეძლებს მაგ ამბავში ჩემო კახა მე ძმაო ჩემი სიდედიც არ უღიზებ ხო იტყოდა მეთქი აბა დავაი ეხლა სკამზე მეთქი. ეხლა ეს ტახტი ვერ გამო რა. და ბიჭები დიან და რა სიდედე და მეც მოშე და მეთქი მე სიდედე არ მყავს ძმაო. მესამე დედიკო მყავს მეთქი რა. არ ვაკონკრეტებ ეხლა საიდან რა გავთესო. ეგ არის მამაჩემისგან მაქვს გულიში მეორე მომიხდება ესე. დედიკო მყავს კიდე რა. მე მეძღვნი რა. აბა იმიტომ რომ ჩემი ბრალი გამოვიარე და შევხვდა. ამათ ზედმეტი რომ მოვიდეთ მეთქი აბა დავა ეს რო არის სიყვარულმა. შორე ნამინდოდა იცი აი. ამათ გონია ხუმრობ რა. რო დავაგდე ვიც ეხლა ჩემი სიდედის თათობზე რომ წავედი რა მეთქი ირაკლი ვერა რა მეთქი არა ნუ არ სანამ ქინება დამთავრებული ვარ და ესენი სკამებზე არიან უკვე გასული რა. მეუღლეს იგივე არა რო არ იყო და. ბოლოს მეთქი წამოდი მეთქი. იქ მამიჩას რა ეს ჩვენ და ახლობელია იმასაც მაგარი სიყვარული. მალოზას მეზობელი ბიჭო. ვინა? მალოზას მეზობელი. რა ქვია ნათიას დედას რა ქვია? მალოზას მეზობელი არის ჩემი ახლობელი, სიძე გახდა. მალოზას კარის მეზობელი ნათია კარგი გოგოა. ბიჭო, აუ ბლუაშვილის ჩემი კორპუსის ის არის. ბლუაშვილი არა კაცო. ჩემ ქვია მამამისი. ერთი გოგო ყავთ. ნოშეს ნოშეს. ხო. თეთრი ნოშე. მაგის დედა არის ბლუაშვილი კაცო. რა ქვია დედას რა ქვია? დედას ქვია? ეხლა რო გეტყვი. ნათელა? ხო. ნათელა? ნათელა. ხო. მაგათი მესამეზე რო მაგათი სიძე არის ჩვენი ძმა რა. ჩვენი ძმა. გათხოვდა ეგ გოგო? კი, კი, აბა, ბავშვი რა აბა გაგაცნობ. თუ მე არ დამპატიჟე? ვაიმე სიძეს გაგაცნობ მაგარი ძმა არის რა, კაი ბიჭია. ნუ თუ მე არა ვარ ნახსენები. არა, კაი ოჯახია. ჩემო კახა, მე ვსვამ დედიკოების საბოლოო რა. ისა დედა არ უყვართ. მე წამოვდგები ფეხზე. ვისაც დედა არ უყვარს, იმას იმისი მამა მივიღოთ ბედაშე. ბოდიში შრონა, ბოდიში ჩემო მეორე. იმისი მამა ვიყო. აი არ გადავიღო, შვილი რა უද්გი. მეუბნები არ ადგეს ზემოდაყურება მიყვარს მეთქი და არ ესმის რა. მოდი. წეღან უთხარი ეგა და არ ესმის. ტეშ შეგინაც დედებს გავამარჯვებ, ვისაც დედა არ უყვარს, იმას მამა. ერთ წუთი ჯერ თქვა რა. რა შვები? დედიკოებს დავლოცავ ჩემო კახა. ჩემ დედიკოს გამოდივით. დედაჩემს გაუმარჯოს ჩემო კახა. გაუმარჯოს რა. გიას გაუმარჯოს შორენას გაუმარჯოს რა. დედაშენის თამადობით სვამ დედიკოების საგამოძიებოს ძმაო რა. აბა მამიკოების საგამოძიებოს მინდა. მამიკო რა კაცია? მამიკო რა კაცია? აი კაცი კი, არ კაცია. ისე მამები რა. მე ძმა დიდხანს ვიცოცხლოს და ჩემო კახა რა, ნეტა ჩემსავით მიდარი იყო და აი რაღაცა რო ჯვარი ამ ქვეყანაზე რა, აი მაშინ ახსენდებათ მამები რა, თორე მამიკოს სადღეძელოს ვინ ასვამს, არავინ არ ასვამს. დედების სადღეძელოს არა რა. დედა ძალიან მიყვარს, მაგრამ დედაშენის თამადობით დედიკოებს ვაღრიგრძელებ და ვიცო რა. დედაშემს გაუმარჯოს, ია გაგიმარჯოს, შორენა გაგიმარჯოს. კარგად იყავ მაგრაში. ამრავლე ბერი. მარ თავი გაწი. და ამრავლეთ ქართული ოჯახი. დედებს გაუმარჯოს. ჩვენი აი ეს ჩვენი საქართველო. ჩემო ია, დედებს დაგილოცავ, თქვენ დაგილოცავ დედები. თქვენი დედიკო მართლა დედიკოებს დაგილოცავ. გაიხარე. ეს როგორ დაგვავიც მე დამავიწყდა ბედნიერებიო დედიკოები და მოდი. ჯიგარი ხარ, ჯიგარი ხარ. ჯიგარი. მაგარი ხარ. დედებს აბა დედა, აბა ხო. გოგოებო, დაგილოცავ სულ და გული. მე დედობას ვენაცოლე, მე გულში სიმონ და სიყვარულში. ჩემი ძმისშვილი და ჩემი შვილი დედა ხარ სიმონ, მეტად დაგილოცავ. ამ სიყვარულით ჩვენ დედებს გაუმარჯოს ირაკლი, ვინც ამ ქვეყანაში მოგვავლენს. შვილი მაგვზარდას. და აი ამ სიყვარულით სიმონ დედობა გვაგრძნობინა იმაში რომ ჩვენ დაუგენებ დედა ყველაფერს გაპატიებს ჩემო ირაკლი რა. ჩემო იმედო შენ გენაცვალო ზია ვახტანგა დედებს გაუმარჯოს. აი იყო ძეს მამადი, გიყიდი მაღაზიაში და მოგიტანო. მაგის ძველი დედა ვატირი. დედა ვატირი იშო ნიტო სლოვა, ჩემო კახაჯან. არ გინდა ეხლა ეგეთები კაცო. წინ ნუ მამაი რა გინდა ექსპონომენტს მამაი, მაგრამ თითებს ნუ აფარებ ექსპონომენტს.